როცა იქნება მართველობა მამაშენი ისო თქვა, როცა შვილები არ გაიმორჩელებიან დედას მამას, როცა ადამიანი ადამიანზე გადავა მასშტაბურად, როცა ადამიანი უყვას ბრილიანტი ოქრო უყვას, როცა იქნება აი ესეთი პრობლემები, ფშივრობა, აი ბოროტობა, აი სულ ყველა რას ეს რას თქვა, ის უკვე ეს ზუსტად ჩვენ იმ პერიოდში ცხოვრობ ზუსტად და მაშინ მამაჩემის მართველობა ახლოს არის. აა ბატონო, ჯარი იქნება, აი სულ იქნება უარესზე. ესე იგი როგორც ადამი და ევა ეგრე ვიცხოვრებთ. იქნება ხო რა იქნება ნამდვილად. მეც რა, მეც უყურებელს იული გააკეთე. ჯერ არმაკედონიის ჩამოვა. დაამტრებს, დაანგრევს სულ ყველაფერი არასწორად და დედამიწაზე. სწორი რა არის აქ, აბა ინახე ეს? სწორედ დედამიწაზე რა. სულ არის დაშხამებული, დაბურღული, გაზი ამოაქვთ ისა ნახშირი, სულ ყველაფერი ადგილი არ არის დედამიწა იღე ჩაგვაბარა უკეთმა. ეგ ისე ჩაგვაბარებთ დედამიწა. დედამიწა იცი როგორ მისაა ადამიანი. რაც კიდე და დათესამდი ისაც გამოვიდოდა. პამიდორი. უხ. სადაა ის პამიდორი? აბა, ეხლა როგორი პამიდორია? ეხლა არის სულ შხამი. შხამი პამიდორია ეს. არა ბატონო. სულ არის წყალი არის გაჭუჭყიანებული. დაჭუჭყიანებულია წყალი, ხო ეგრეა. ხო, ისა არის ისა რა ბუნება. აი არ არის დაჭუჭყიანებული. დაჭუჭყიანებული. აა, გაზი დაუბრუნებ ბუნებრივად და კიდა გაზი. ესე გაზი ვერა რა, ვერ იმაშვები გაზს. გაზი უარესი მომავალ, გამიქო. ეს არის აი სულ აპუჭებს ხეებს არაძრებს რომ ამოვიდეს ხე. სულ ყველაფერს ოსპამს. ოსპამს ყველაფერს. ეგრეა. ხო. აი ეხლა ვინ გააჩერებს ამას? ვინ გაასწორებს ღმერთი? ეშმაკი დაანგრია, ღმერთი დააყენებს ზუსტად. იმიტომ რომ მაგათთან კამათი იყო, კამათი. კამათი იყო? ხო, მაგრამ ეშმაკმა თქო რომ მე ხალხს ვაჭმევ და ხალხი იქნება ჩემსკენ მოვა. მაგისკენ მეწავა, აბა. არა არის. ეგრეა, სწორი ხარ შენ, მართალს იძახი ყველაფერს. ნამდვილი ისტორია, ეგრე დაწერილია კანონში, თუმცა ბიბლიაშია დაწერილი, ბიბლია, ჩვენი კანონი, მეთისგან, ჩვენი სიყვარული კანონი. პირველი საუკუნეშია დაწერილი, რაც იყო იმ პერიოდში, დღევანდელი ზუსტად მოსულა ზუსტად. აი ბაბილონი რო აიღებს პერსია, ისაც დაწერილი იყო 200 წელი წინა დაწერილი იყო, რომ აი მოვაე და დანიელმა დაწერა. დანიელი იცი ვინ იყო? ვინ? ა? დანიელი აბა? დანიელი იყო სატრაპი. სატრაპი იცი როგორ? სატრაპი? მეორე ადამიანი იმაში რა ქვია, დავუსწრებ. ესე დავუსწრებ. დანიელი იყო დანიელი იცი რა ადამიანი იყო? აბა? დანიელი იყო სატრაპი. ჩვენ ისე ვიკითხავ, აქედან გაწყობს თუ იქიდან? ესე წადი ხო, პირდაპირ. ხო, კი. დანიელი იყო მეორე ადამიანი, როცა ბაბილონში მსახურობდა, იმას დანიელს უთხრეს, რომ შენ უნდა თავი დაღუნო მეფეს. იმან თქვა, თავი უნდა დაღუნოს? აი ეგრე ხო, პაკლონ. იმან თქვა მე პაკლონს არ მივცემ იმას მეფეს. მე პაკლონს ვაძლევ ღმერთსა. ღმერთია ჩვენი, არავინ არა, ღმერთს იძახის შენ მე უნდა პაკლონი მიცე. სხვას ადამიანს შენ არ უნდა დაიმორჩილო. კისრით დაიგრე. კისრით უნდა მისცე, ხო? ხო, იძახის კისრით უნდა მისცე იმას მეფეს რო გაივლის. ყოველ წასვლა მოსტაში. იმას ხო მე ვეცო კისრს ვერ დავღუნავ. მე ღუნავ ღმერთს და ცოცხალ ცაში, რომელიც არის გვაძლევს სიცოცხლობას ყველაფერი. ა? სიცოცხლობას გვაძლევს ეგ ხო? მაგას აიღეს ლომებში შეაყარეს. სად ლომებში შეაყარეს? ხო, შეაყარეს ლომებში. და მე ლომებმა ხელი არ ახალეს. ანგელმა დაიჭირა. ანგელმა. ანგელმა და ხო, ეგ ვიცი ეგ ისტორია. ა? მერე ბოლოს ესე როგორ იყო ისა? როცა დაიჭირა, მაგან რამდენი შეიძლებოდა ზუსტად მესტებს ახურებდა, იცი რა ანგელმა რა თქვა? დანიელ, როცა დაბედა. როგორ რა თქვა? დანიელ, წადი დაიძინე, როცა დრო მოვა, ღმერთი გაგაღვიძებს. აი, რა თქვია, მე ღმერთი მე გაგაღვიძებს. იმიტომ რომ დანიელე იცოდა რომ კვირა დღე იქნება. ხო. ადგომა იქნება, სულ ყველა დღეს იესო ქრისტე აღდგენს. აი სულ დასაფლავი ხედავ, ხო? ეს ბუკვალურად იძახიან. ოფშე მაგი ოფშე და შეოლ ოფშე ვის ხდება? იქ მიდის შეოლში. სწორი მიდივარ? ხო. ხო. სად მიდის? ჩვენ სწორი მიდივარ? შეოლ. შეოლ. Такое понятие. აი, ეგეთი понятие არის, რომ შეოლი ადამიანი რო ხვდება, მიდის მიწაში მიწა ხდება, მაგრამ როცა ღმერთი იცის სულ ყველას ჩვენ თმეებს, ჩვენი სიცოცხლობა, სიცოცხლობა ჩვენი ეგ არის, სიცოცხლობაა ყველაფერი. კი, ის სულ ყველაფერი ჩვენ რა აი აქ გამიჩერეთ სადმე. აჰა, აი ღმერთი იცის. იოანე მეხუთე.